და მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს იგი ჩვენ ისე გავაგრძელებთ ქარდების განხილვას და დღეს ესე იგი ჩვენ უნდა განვიხილოთ რა თქმა უნდა ჩვენი ქართველი ბომბარდირი მიქაუტაძე. ვიყიდე მიქაუტაძე, მეგობრებო, მოგეხსენებათ. დავმაქსე რაღაცეები. ანუ ბოლომდე არ მყავს დამაქსული, მაგრამ დავმაქსე აუცილებლად. და ესე იგი მოდი ახლა მაგის სტატები ვნახოთ. ესე იგი ფეისი 117, დარტმა 158, პასინგი 101, დრიბლინგი 116, ფიზიკა 118, ხოლო დეფენინგი 55. ხოლო ეს არ მოწეს ამაში. და ყველაფერი კარგია. რო დაიმაქსება ალბათ უფრო ანუ კარგი იქნება. ნუ მოკლედ მეგობრებო, შევცვალე კლოსე. ეს კარგი კარტი იყო, მაგრამ ნუ რაფინიაც კი არა და მიქაუტაძეც ჩემი აზრით არის კარგი, უფრო კარგი სკილები აქვს და ასე შემდეგ. მოდი ახლა გამოვცადოთ, მენეჯერში შევიდეთ და დავიწყოთ თამაში. ნახოთ აბა მიქაუტაძე რას იზამს. ნუ მოწინააღმდეგე არის სუსტი ძალიან, აი მაგაშია პრობლემა, რომ მოწინააღმდეგე არ ხდება ესეთი როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ არა უშავს, რაც არის. მეგობრებო, გთხოვთ რომ დაალაგოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხით და დატოვოთ რაიმე ტიპის კომენტარი, რომელზეც мотивация და გავაგრძელო ასეთები. ასევე დაიდება მაილიგაც, მეგობრებო, რამდენი ხანი არ დამიდია და მეხუთე ნაწილიც მალე იქნება. ჩეხი ყავს კარებში, ენდრიკი და ერთი ვიღაც იყავდა კარგი მარტო. დავიწყოთ ჩვენ. ჩინოლა ჩავი, კაბდევილა, მიქაუტაძე გამოთა ნახე რა პასინიც. წინ პასი ეს მიიღო. არის შემტევში მიიღო ჩინოლა იდგა. მიქაუტაძეზე კარგი პასი რაფინიაზე თამაშგარ. სანაცია დროშა და იგივე მივხვდი რომ თამაშგარი იქნებოდა. ცუდია. ნუ ჯერ ახლა დაიწყო და რა თქმა უნდა 0-0 იქნება. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ჯარიმა არ ჩააწოდა ჩვენო მოწინააღმდეგე და დაარტყა. მეკარემ სინგოს მიცა, სტამი, ტიურე, რაფინია, ჩავი, მიქაუტაძე, რა შანსი აქვს რომ გაიტანოს გოლი და გახსოვს ანგარიში და მარტოს გამი გოლი გაიტანა. გამოაჩინა თავი. მიქაუტაძეც კარგი პასებით აქვს და აკუნდა დარტყმაც კარგი აქვს და შესრულებაც. ფინიშინგი ნახავთ. ნახოთ როგორ გვიპასუხებს ჩვენი მოწინააღმდეგე გუნდი. დეიონგს აქვს პასი ენდრიკზე. პედრი სტამარა კარგად ითამაშა. და მიქაუტაძე ძალიან ისეთი პასი იყო ძელი. და თამაშგარი ხო? ხო, თამაშგარი. რა დროს დადო რა? საჯმა რა დროს დადო უყურეთ. ტიურე, მიქაუტაძე, რაფინია დაინახა, რაფინია წინ წავიდა. ან დაარტყა სანკას მიცეს, მაგრამ დაარტყა და გაიტანა გოლი. რაფინია ცალად მიგორებს მიკაპი. გიჩოთან შეიძლება თვითონაც ახლა 100-იანი დოლარი ვაფშე მაგარი იქნება. ეს ახლა მე 100-იანი დავითხრე და მე გავაძლიერე 106-ზე. შეიძლება შევცვალო რაფინიაც მომავალში არ ვიცი ვნახოთ, იმიტომ რომ კარგი ხანი არ აწყოს უკვე ეს კარტი მე. თან 106-იანი პასული და გაძლიერებაც არ მინდა თან. და კიდევ გაიტანა მეორე გოლი. რაც კარგია. მეგობრებო, შეგახსენებ რომ სულ რაღაც 20 გამომწერი დამჭა, რომ ავიდე 1700 გამომწერიზე. და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. მიქაუტაძე ჯინელამ დაარტყა შორიდან.
ეს რა დაარტყა რა ცოტა დააკლდა ხო არ ხარდაობთ ბიჭო ჯერჯერობით არის თავის ფლანგზე ჩვენ მოწინააღმდეგე გუნდი დე იონგზე პასი მაგრამ არ გამოვიდა და ჯარიმა კაპდევილამ ითამაშა უხეშად როგორც ჩანს მეგობრებო ვისაც სურს რომ გადავიღოთ ცალკე ვიდეოები აი ამაზე მენეჯერზე ფუტბოლ მენეჯერზე რავით ამიწეროს კომენტარებში და გადავიღებ ხოლმე რა ამაზე 1-5 თამაში ვითამაშო ხოლმე თანაოთხებს ჩემი აზრით იქნება საინტერესო მიქაუტაძე ესიემის მიცაპასი და ესიემა გააფუჭა მე ჩავი აღარ მიიღო ძელი პასი იყო და ამასობაში 73 წუთი მიმდინარეობს და ვიგებთ 3-0-ს ნახოთ ბელინგემი ფოდენი ბელინგემი ისე ფოდენი ინგლისელები ერთი ნაკრებს შეუძლია თამაშობენ ერთმანეთთან დე იონგი აქ წავარდით პუთი ჯინოლას აქ ჩავი კარგად დრიბლინგ აქვს წინ პასი და ნესტა თამაშობს აქ გავდათ ნესტა აი ნესტაზე უნდა ვისაუბრო ახლა ნუ მოგეხსენებათ ნესტაც არ არის ძალიან ცუდი კარტი მეგობრებო არის მართლა კარგი როგორც სტამი ისე და რავი შეიძლება სტამიზე კაიც არის არ ვიცი მაგრამ მაინც სტამი გონია მე ნუ არ ჯინოლა არც ნესტა არ არის ცუდი თუ იმეს მოესურება რომ შეიძინოს მე ვურჩევ რომ კი იმიტომ რომ ერთხელ ყავდა და ძალიან მაგარი იყო 105-იანი ყავდა რა вообще 92-იანი ყავდა სულ ადრე როცა FIFA გამოწერე პირველად ხო და 92-იანი რეებს აკეთებდა და 105-იანზე და 100-ზე უკვე 100-იანზე უკვე რა მიქაუტაძე ნესტასთან რა კარგად თამაშობს და ეს თამაშგარი დაამთავრა კარგია 3-0 მოვიგეთ სტამა კარგი თამაშა მიქაუტაძე მას კარგი თამაშა და რავი მოდი აბა ნახოთ შეფასებები ჩვენი ფეხბურთელების თუ როგორ ითამაშეს მე მაინც ვონია რომ ცველებიდან ყველაზე კარგი სტამი იყო ნუ ნახოთ ახლა ესე იგი შემტევებიდან ყველაზე კარგი არის რა თქმა უნდა მიქაუტაძე რაფინიასაც არაუშავდა ნუ მიქაუტაძემ ერთი გოლი გაიტანა და ერთი ასისტი შეასრულა და მიიღო წინან სამი შეფასება ხოლო რაფინიამ წინან ერთი მაგრამ არაუშავს ნახევარმცველებიდან ჩავი უფრო ვიტი გააკეთა ხოლო მცველებიდან ნუ კაპდევილას უთამაშია კარგად ჩემი აზრით სტამა ითამაშა კარგი არაუშავს დღეისათვის მეგობრებო სულ ეს იყო იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო გამოიწერეთ ჩემი არხი გააქტიუროთ საერთოდ დატოვეთ რაიმე ტიპის კომენტარი რომ არ გამოგხსენეთ მეტი ასეთი საინტერესო ვიდეოები გემშვიდობებით ყველას